Mogesal mebit, nu zogertina mit cu auge, dar argau meur de bim, sam suharot, medii zgarku euli nacili, în bolo perioci, kada sulia, mosahleobi zgarku euli nacili, lanzuaze, da meure nacili, dezinformația. Mogesal mebit, ce n-a crodesat, ce m-a vedit, garku euli, dart mebit, da, aset, tuat, nu, ce urat scopebi, mi vihet, da, amaze, armin doda sau bari. Შემდეგ როდესაც ალიკო ელისაშვილი შემოვიდა რა სცენები დაუდგეს ესეც ყველამ კარგად უნახეთ ეხლა უკვე მივიდნენ კულმინაციამდე და მინდა ამას გაუსვა ხაზი ყველამ ნახეთ ის გადაცემა რასაც მოყვა საქართველოს ეკლესიის ფაქტიურად არ მინდა ეხლა გავიმეორო და კიდე ერთხელ ბოდიშს ვიხდი და უწმინდეს და უნეტარეს როგორც ერთი კაცი აქედანაც ბოდიშს ვიხდი და უხდი იმიტომ რომ ეს საკითხი აგერ კიდე ერთხელ გავაჟღერე და იმიტომ რომ საერთოდ ეს საკითხი დადგა ჩვენ ქვეყანაში და საერთოდ ერთხელ და სამუდამოდ ნუ და მორჩეს და პარალელიც არსებობს კიდევ რა ძალიან სერიოზული პარალელი როგორც კი რაღაც გააქტიურდება პოლიტიკური პროცესები იმ წუთში ეკლესიას ესხმიან თავს მე მეჩვენება რომ ამას რაღაც უდგას უკან და ვიღაცა ამ პროცესებს ერთად მართავს Da, bolos, da, bolos, ჩვენ ჩვენი ერთადერთი რაც შეგვჭა აქამდე, რაც ყველასთვის საერთოა და ყველასთვის უზენაესია, ეს მაინც დავიცვათ და რაღაც ფორმით და ის ფორმა არის ის, რომ ჩვენ ახლა მივიღოთ კანონი, რომელიც ჩვენმა ჯგუფმა დაინიცირა, აღვადგინოთ კანონი ცილისწამების შესახებ. აღადგინეთ ეს კანონი, გთხოვთ ამას ძალიან, დაგვიჭირეთ მხარი და ყველა მიიღოს თავისი, ვისაც რა ეკუთვნის. Ar minda გადავიტანო იმაზე რომ ეს ჩვენ მივიღეთ და რაღაცა იმეტი რა გითხრათ პატრიარქი და ეკლესია შეურაც ყვეს და ყველა მიიღოს თავისი რისი უფლებაც არა აქვს ჟურნალისტები ნოაძლევენ ამას თავის თავს ეხა დეტალებში აღარ მინდა ჩავიდე სპეციალურად დადგმული სცენები მიდის ამ ქვეყანაში საფრანგეთმა მიიღო ეს კანონი თუ ევროპისკენ მიმითითებს ვინმე და მოაწესრიგა მაკრონმა ეს ყველაფერი გერმანიაში არსებობს ყველა კერძო ტელევიზიას აქ თავისი ბორდი ამ ბორდში პარიტეტის პრინციპებზე არიან ტელევიზიის ახლობლები და საზოგადოების წევრები ისინი ვინც ამას არეგულირებენ ბრიტანეთში მარეგულირებელი არეგულირებს ამას მე რო ვარ თქვა თუ ევროკავშირისკენ მივდივარ და ამიტომ ამის მიღება არ შეიძლება ეს არ არის არაფრის შეზღუდვა ეს არის უბრალოდ ადამიანების დაცვა მეტი გზა აღარ არსებობს მაბადიეთ კარგად დაგეთ